დღესდღეობით ჩვენს ქვეყანაში არც ერთ სფეროში არ არის დაწესებული სავალდებულო ვაქცინაცია. ანუ არც ერთ სფეროში არ არის რეგულაცია, რომელიც რომელიმე თანამშრომელს ავალდებულებდეს ვაქცინაციას. დღეს ეს მინდობილია კონსტიტუციურ უფლებაზე, ადამიანს უფლება აქვს აირჩიოს, გაიკეთოს ვაქცინატო, არ გაიკეთოს და ამ სამართლებრივ პირობებში საუბარ იმაზე, რომ დამსაქმებელი თხოვს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ არის, ასე ვთქვათ, მიზანშეუწონელი. არამც და არამც არ შეიძლება ამ მიზნით, ანუ გამართლებული იყოს სამსახურიდან გათავისუფლება. მეტიც შეიძლება ვთქვათ, დამსაქმებლებმა ეს, ასე ვთქვათ, ბოროტად გამოიყენონ ეს საბაბი და მოხდეს მათთვის არასასურველი თანამშრომლების სამსახურიდან გათავისუფლება. არამც და არამც არ შეიძლება მსჯელობა სამსახურიდან გათავისუფლებაზე იმ შემთხვევაში, თუ ადამიანი ვაქცინირებული არ არის. ანუ კიდე ერთხელ ვიმეორებ, დღევანდელი კანონმდებლობით ჩვენ, ასე ვთქვათ, შეზღუდვა არ გვაქვს, მაგრამ თუ სამომავლოდ დაწესდება მსგავსი შეზღუდვა, იქ რა თქმა უნდა მსჯელობა ვერ იქნება სამსახურიდან გათავისუფლება. შეიძლება იყოს მსჯელობა, რომ ადამიანმა წარმოადგინოს თავისი ხარჯით PCR ტესტი ან მაგალითად დროებით ჩამოცილებული იყოს სამსახურიდან. დღეს ჩვენ ჯანდაცვის სექტორთან მიმართებით გვაქვს სხვადასხვა პრაქტიკა, ხო? მაგალითად, ჯანდაცვის მუშაკებს მოეთხოვებათ პერიოდული PCR ტესტების ჩატარება, მოეთხოვებათ, ვთქვათ, თუ სიმპტომები აქვთ რაღაცა დისტანციურ მუშაობაზე გადასვლა, სახლში დარჩენა და ასე შემდეგ და დღევანდელი კანონმდებლობა იძლევა რამოდენიმე ინსტრუმენტს იმისათვის, თუ რომ რაღაცნაირად პრევენცია მოხდეს კორონავირუსის გავრცელებას.